Live-ზე გავედით მე მგონი. მოვიცადოთ რამდენიმე წუთი, 1-2 წუთი. ჩვენი ერთგული სტუმარი ქეთლინი ამჯერად გვერდდება ამერიკიდან. სასწრაფო წესით მოუწია წასვლა სამწუხაროდ და მაგრამ ძალიან საინტერესო თემა აქვს დღეისთვის ჩვენთვის მომზადებული და ამიტომ არ გადავდეთ ესე ვთქვათ. დაველოდოთ მაყურებლის შემოერთებას და თემასაც წარვადგენთ. Sorry, Kathleen, I just mentioned that you are now will be presenting from US. You had to leave, but the topic is so interesting and important that we did not cancel it. Good. It is an important topic. მნიშვნელოვანი თემა არის. თან მე მგონი ისე აღმოჩნდა, რომ ჩვენ ქვეყანაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის. ვინც გვიყურებთ უკვე, იცით, რომ თემის დასახელება არის დეზინფორმაცია, ვაქცინის შიში, ესე ვთქვათ, ფობიები და რა გავლენას ახდენს პანდემია განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე. პრინციპში ხა ჩვენ მე მგონი საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა აქტიურად ვართ ხო ჩართული ვადევნებთ საინფორმაციო გამოშვებებს რიცხვებს სტატისტიკას თვალს და ვხედავთ რომ რიცხვები თქვა კოვიდის სამწუხაროდ ძალიან მაღალი არის და ვისაც შეხება აქვს ასე თქვა სკოლებთან ბაღებთან ვიცით რომ რაღაც პერიოდულად სხვადასხვა სკოლა ბაღი ესე თქვა იკეტება იმის გამო რომ თქვა დაუდასტურდება ბავშვი და მე რაღაც პერიოდის განმავლობაში გადადიან ონლაინ სწავლებაზე რა თქმა უნდა ეხა ეს სიტუაცია ესე ვთქვათ უკვე დიდხანს რო გაგრძელდა და ბავშვებიც ესეთ არაპროგნოზირებად გარემოში არიან, იმიტომ რომ ერთი დღე პირობითად მივლენ სკოლაში, მერე უწევთ რაღაც რამდენიმე დღე სახლში ყოფნა და ამ შემდეგ რა თქმა უნდა სტრესული არის ბავშვებისთვის. და ეხლა რო წარმოვიდგინოთ განსაკუთრებით ის ბავშვები, ვისაც სპეციალური საჭიროებები აქვს და თუნდაც აი მაგალითად სკოლასთან შეგუება, რაღაც გარკვეული დრო ჭირდებათ, ბაღთან მიჩვევისთვის გარკვეული დრო ჭირდებათ, რა თქმა უნდა იმათთვის ესეთი არაპროგნოზირებადი და მუდმივად ცვალებადი გარემო კიდევ დამატებითი სირთულების შემქმნელი არის, ხო? შესაბამისად, ანუ ეს სიტუაცია არა მარტო აი ესეთ კოვიდის მაღალი რიცხვები, ესე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანაში იგივე ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებელი, რასაც როგორც ამბობენ, დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, აისახება და გავლენას ახდენს არა მარტო ესე ვთქვათ, სამედიცინო სექტორზე, არამედ განათლების სისტემასაც და განსაკუთრებით, ყველაზე რთულ დღეში არიან, ესე ვთქვათ, ბავშვები ამ კუთხით. ამიტომ დღეს ახლა ჩვენ შევესწავლით, რომ ამ კუთხით ესე ვთქვათ, რაღაც გარკვეული წვლილი ჩვენს მშობლის სკირმად შევიტანოთ და ვისაუბროთ ამ ვაქცინის ესე ვთქვათ ვაქცინასთან დაკავშირებული შიშები შეიძლება იყოს ეს ზოგადად აი სიახლე აი რაც ახალი ვთქვათ როდესაც ახალი ვაქცინა შემოდის რა თქმა უნდა ხშირად კრიტიკულად არის განწყობილი საზოგადოება ვაქცინასთან დაკავშირებულ შიშებზე აი ხშირად არის რომ ვიცით ყველა რომ ბევრი ვთქვათ არასწორი გადაუმოწმებელი ინფორმაცია ვრცელდება ხოლმე მედიაში და ადვილი იარი ხშირად ეს ინფორმაციის დაჯერებაც და ვისაუბროთ ესე ვთქვათ როგორ ხდება ესეთი ტიპის ინფორმაციების გავრცელება როგორ შეიძლება ჩვენ ესე ვთქვათ კრიტიკულად შევხედოთ და გადავაფასოთ ესე ვთქვათ და მოვისმინოთ და გადავამოწმოთ რომ რა მართალი ინფორმაცია რა არის რამდენად გვაწყობს ამ ინფორმაციის მოსმენა რამდენად არა და იმაზე თუ რა გავლენას ახდენს ესე ვთქვათ ეს გახანგრძლივებული პანდემია ბავშვებზე და განსაკუთრებით სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე დღეს როგორც გითხარით უკვე ჩვენი სტუმარი არის ქეთლინ დირი რომელიც ისაუბრებს ყველა ძალიან დეტალურად ესე ვთქვათ ვაქცინასთან დაკავშირებულ დეზინფორმაციას და ზოგადად კოვიდის გავლენაზე სპეციალისტების მქონე ბავშვებში ქეთლინი ვინც ხშირად ვუყურებთ იცით რომ არის ამერიკელი რეაბილიტაციის ფსიქოლოგიის დოქტორი და დიდი გამოცდილება აქვს ესე ვთქვათ ბავშვებთან მუშაობის განსაკუთრებით ემოციური სირთულეების მქონე ბავშვებში და ამ COVID სიტუაციის ფონზე ყველამ კარგად ვიცით, რომ ემოციურმა პრობლემებმა, ასე ვთქვათ, ფობიებმა, შფოთვაშულობებმა ძალიან მოიმატა. დღევანდელ სესიას თარგმნის თამთა სამიშვილი და ლეკუნა ჯაპოშვილი, ასე რომ გვიყურეთ და აუცილებლად მოგწერეთ, ესე ვთქვათ, შეკითხვები, შევეცდებით, რომ პასუხი გაგცეთ. So, Kathleen, I did a brief introduction
about the fears regarding vaccinations, what we have in society, low numbers of vaccines people are getting, and people who are getting the vaccines, and also this prolonged situation which is affecting children with special needs, because we have this situation that schools are opening, closing, and it's little unpredictable for the children in these days. So if you can start. Absolutely. This is a topic I feel very strongly about. And, you know, my initial notice said we're starting our second year. We're actually starting our third year. We've experienced 2 years of COVID so far. And I think it's time for us to have some hard conversations about what we need to do to change this situation. კი ბატონო, მოგესალმებათ ქალბატონი ქეთლინის, ჩვენ მსმენელებს. ნამდვილად ჩემთვისაც პირადად მნიშვნელოვანი თემაა. გარდა ამისა, ჩვენ ახლა საუბარში ვახსენეთ 2 წელი, თუმცა თუ რეალურად დავუკვირდებით, უკვე მესამე წელი იწყება, ხო? 2 წელი ვიცხოვრეთ თქვენ COVID-19 ერთად, მესამე წელს ვიწყებ და ალბათ დროა, რომ ცოტა ისეთი შეიძლება ოდნავ მძიმე და რეალისტური საუბარი გქონდეს ამ თემასთან დაკავშირებით. So many people in our communities and in our families have died already. And we understand, I mean, we've been talking about COVID for a long time, so we understand why it's important. But I thought, as a psychologist and a rehabilitation psychologist, so I have a background in health and neuropsychology and things related to viruses, I thought it might help for me to talk about it from a different perspective today. სამწუხაროდ I'm COVID-თან დაკავშირებით, ეს სხვა გართულება რომ ახლავს თან და ბევრი ადამიანი დაიღუპა, ამის გამოცდილება ძალიან ბევრ ჩვენგანს ჰქონდა პირადად, ამიტომ ალბათ არავის არ უყვარს ის თუ რატომ არის ამ თემაზე საუბარი, მნიშვნელოვანია, თუმცა მისი ქალბატონი ქეთლინი, მისი პროფესიული გამოცდილებიდან გამომდინარე, გვთავაზობს ცოტა კიდე განსხვავებული პერსპექტივით განხილვას ამ საკითხების, ხო? ანუ მას როგორც ნინომაც აღნიშნა შესავალში, ხო? ანუ რეაბილიტაციის სფეროში მუშაობის გამოცდილება აქვს, ნეიროფსიქოლოგიაში და ანუ ოდნავ განსხვავებული პერსპექტივით. ჯანდაცვის სფეროს კუთხით. კი ბატონო, ანუ ოდნავ განსხვავებული პერსპექტივით ისაუბრებს დღეს. So let's talk about a couple of the major barriers that are still causing problems for us and allow this virus to continue to spread. I want to make a difference between 2 key concepts. One is called misinformation and the other is disinformation. Misinformation is when we unintentionally share incorrect information with others. Disinformation is when someone knowingly and hurtfully shares incorrect information. კი ბატონო. მინდა დავიწყო იმ ყველაზე მნიშვნელოვანი ბარიერების განხილვით, რომელიც არსებობს დღემდე და რომელიც გვიშლის ხელს იმაში, რომ დაუბრუნდეთ ნორმალურ ფუნქციონირებას და პირიქით ხელს უწყობს ამ ვირუსის გავრცელებას, ხო? აქ მინდა შემოგთავაზოთ 2 ტერმინი, 2 ცნება. Stari ინფორმაცია და დეზინფორმაცია და მიუხედავად იმისა, შეიძლება თავისი ჟღერადობა აქვს ამ სიტყვებს, ქალბატონი ქეთლინი მიჯნავს, ხო, მათ მნიშვნელობას. ანუ სტარი ინფორმაციაზე ჩვენ ვსაუბრობთ მაშინ, როდესაც ადამიანები, ესეთი წინასწარი ბოროტი განზრახვის გარეშე, ჩვენ და უნებურად ვავრცელებთ ინფორმაციას, რომელიც არ შეესაბამება სიმართლეს, ხო? მაშინ როცა დეზინფორმაციაზე ვსაუბრობთ იმ შემთხვევაში, როდესაც ამ სტარი ინფორმაციის გავრცელება ხდება მიზანმიმართულად და ბოროტის რახვებით. The problem with misinformation and disinformation is it reduces confidence in the vaccines. It makes us be more suspicious about what professionals are saying. And that's hurtful for many, many reasons. So there's one other term I want to mention. In English, we use the term willful ignorance. And what that means is that despite all of the evidence that we know and we see and we read, we still choose to believe this false information. And that is probably one of the most dangerous problems we have right now. კი ბატონო, აი ამ ორივე ტიპის
ორივე ცნებას, ხო, როგორც სტარი ინფორმაციის ესე გავრცელებას, ასევე დეზინფორმაციას აქვს უარყოფითი შედეგი იმ თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რაც იმაში ვლინდება იმაში, რომ ჩვენი ნდობა აი ვაქცინაციის პროცესის მიმართ მცირდება, ну ადამიანების გარკვეული ნაწილის ნდობა, მცირდება ნდობა ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტების, ექიმების მიმართ, ხო, იმის მიმართ, რასაც ისინი გვირჩევენ და გვეუბნებიან. ამიტომ ორივე არის მავნე, ხო, ამ თვალსაზრისით. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ინგლისურ ენაში ესეთი ტერმინიო, რომელიც შეიძლება ზუსტად ახლა ვერ თარგმნოთ, ესეთ როდესაც ადამიანი მიზანმიმართულად, მიუხედავად იმისა, რომ ერთი მხრივ არის ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი, თქვა თქვენს რას წერენ, გვეუბნებიან სპეციალისტები, მაინც ირჩევს თითქოს მიზანმიმართულად, ირჩევს რომ ამ უცოდინრობას ჭყალებში, ხო? ანუ ირჩევს იმას, რომ უპირატესობა მიანიჭოს ამ სტარ ინფორმაციას და ის დაიჯეროს და არა, რასაც გვეუბნებიან უფრო სანდო წყაროები. სხვათა შორის ერთ კომენტარს გავაკეთებ ინტერნეტის ეპოქაში, როდესაც გვაქვს ესე ვთქვათ ინფორმაციული შტურმი, რასაც ვეძახით, რომ მილიონი ინფორმაცია მოგვდის ერთ და იგივე საკითხზე. სკოლებში ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა, რომ ბავშვებს ასწავლონ, რომ როგორ გადაამოწმონ ესე ვთქვათ ინფორმაციის სანდოობა, რომ წყარო ვინ არის განმავრცელებელი და ასე შემდეგ. რაც ახლა თამთა ჩვენ დროს მაგალითად არ იყო სკოლებში, ხო, ამის საჭიროება და ამას არ გვასწავლიდნენ და ამიტომაც ალბათ ერთ-ერთი შეიძლება რეკომენდაცია იყოს, რომ როდესაც რაღაცა ტიპის ინფორმაციას ვიღებთ, როგორ შეიძლება რომ გადავამოწმოთ, რომ ეს ინფორმაცია სწორი არის, რაღაც არასწორი არის, ხო, sando არის, arasando არის. Kathleen, I just wanted to mention that in this era now we have a lot of information coming, and in school children are taught how to check if the information is correct, like how to check the source, which was not when me and Tanta were in this school, there was no need for this kind of skills to have. So just wanted to add. Great. And I'm so glad to hear that children are being taught this as well. You know, I am, as a psychologist, I am a scientist at heart, and I really believe in research and understanding the importance of research. So for this reason, I want to just talk about a couple of types of misinformation, but also to encourage people to look for facts. დიახ, ანუ მე აღნიშნავ, რომ ანუ მე ფსიქოლოგი ვარ, თუმცა ამავე დროს ჩემთავს ვაიგივებ მეცნიერთანო, ხო, ანუ მე მეცნიერი და მეცნიერული აზროვნება გულისხმობს იმას, რომ ყოველთვის ვცდილობთ მოვძებნოთ მტკიცებულებები, ხო, ანუ ჯერა კვლევის მონაცემების და ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიპოვო სანდო ინფორმაცია, ხო, და ამიტომ მინდა გესაუბროთ აი ამ სტარი ინფორმაციის სახეებზე დღეს და გარდა ამისა, ნუ ადამიანებს მოუწოდა იმისკენ, რომ რა თქმა უნდა, ყოველთვის ვეცადოთ, რომ გადავამოწმოთ ინფორმაციის სანდოობა და ვენდოთ სანდო ინფორმაციას, რომელიც არის კვლევებზე დაფუძნებული. So let's start with a couple basics. I hear this information as well. So some people are still saying that getting the vaccine can potentially give you COVID. And this is not true. There are some vaccines in the world, like polio, where they give you a weakened virus. And there is a very, very, very rare chance that you could get this. The COVID vaccine does not work that way. It does not work that way at all. So you cannot get COVID from a vaccine. If you feel sick after, those are your antibodies, and it takes about 24 hours. So it's actually a good thing if you feel a little bit like you have the flu the next day, because it means the vaccine is working. კი ბატონო, პირველი როგორც აღნიშნეთ, განვიხილავ ხო ეს სტარი ინფორმაციის გავრცელებულ ვარიანტებს, ხო, რაც არსებობს ვაქცინაციასთან დაკავშირებით და პირველი ეს არის ის, რომ აი ვაქცინაციის შედეგად პოტენციურად არის იმის რისკი, რომ შენ დაგემართოს COVID-ი, ხო? ანუ რაც არ შესაბამება, ანუ სიმართლესო, იმიტომ რომ COVID-ის ვაქცინა არ არის ასე შექმნილი, იყო წარსულში თქვა არსებობდა და დღემდე არსებობს, ნუ ვაქცინების გარკვეული ტიპები, მაგალითად პოლიომიელიტის ვაქცინა, რომელიც იწვევდა, ხო? ანუ სპოთვალი ვირუსის გამზადებულ ვაქცინას რასაც ეძახიან და იქაც ძალიან მცირედი შანსია. ძალიან მცირედი შანსია და ეს COVID-ის ვაქცინა ასე არ არის მოწყობილი, ხო? შეიძლება 24 საათის განმავლობაში 10-დან ადამიანს ჰქონდეს რაღაცა ჩივილები, რაც პირიქით კარგია, ხო? მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ანტისხეულები გამომუშავდება ორგანიზმში. Another
myth that I hear fairly often from people is that people will say, I've already had COVID, I already had it, so I don't need the vaccine because my body is protecting me. And the truth is that it doesn't work. Viruses don't work that way. For a short period of time, yes. And short period, I mean, maybe 3 months. Some doctors would even say maybe 6 months, but I wouldn't trust that. Your antibodies go up. But here's how vaccines work. Vaccines are smart, and their only job in the world is to survive and spread. So they figure out very quickly how to change to continue to live. And so even if you've had COVID, there's a new variant. We're talking about Delta now. There are more coming, and this will keep happening. So you need to get the vaccine to protect yourself against other versions of this disease. მეორე ასეთივე მითი ხო შეიძლება ესე ვუწოდოთ სტარი ინფორმაცია რაც ხშირად მესმისო არის მოდის იმ ადამიანებიდან ვისაც ჰქონდა კოვიდი და ისინი ამტკიცებენ რომ მე გადავიტანე და ამიტომ აღარ მჭირდება აცრის გაკეთება რაც არ არის არ შესაბამება წინამდვილესო მართალია ამ ინფიცირებიდან გარკვეული მცირე დროის შემდეგ 3 თვე ზოგჯერ სპეციალისტები ამბობენ 6 თვის განმავლობაში ადამიანი არის ერთგვარად დაცული, თუმცა აქვე უნდა გავითვალისწინოთ ის რომ ვირუსები არიან ესეთი კვიანები, ხო? ან ცდილობენ მათი ამოცანა რაც შეიძლება გავრცელდნენ, გადარჩნენ, ამიტომ იცვლიან ფორმას ისე, რომ ამის მეტი შანსი გქონდეთ, ხო? და ჩვენს მე მგონი თითოეულ ჩვენგანს სმენია, რომ სხვა ვარიანტებზე საუბრობენ, ხო? ამ COVID ინფექციის სხვა ვარიანტებზე საუბრობენ. ამიტომ ვაქცინა მაინც საჭიროა, მიუხედავად იმისა, თუ გვაქვს გადატანილი COVID-ი, რათა მან დაგვიცვას აი ამ ახალი ვარიანტებისგან. Another thing that I hear, and I have to admit I laughed at first, but it is serious, and that is that some people are saying that the vaccine can alter your genetics, can change your biology. No, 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 no. I encourage you to go back and read about biology because it absolutely cannot work this way. And this is one of the pieces of disinformation that is being spread with great harm. So anytime you hear that, I encourage you to educate people that a vaccine cannot change your genetics. კი ბატონო, ახლა ქალბატონი ქეთლინის ექსპრესიების თარგმნა უფრო რთულია, მაგრამ ხედავთ, რომ ძალიან განსაკუთრებულად ხაზს უსვავს, ხო, ამ შემდეგი ტიპის დეზინფორმაციას, ხო, რომელსაც იგი უწოდებს, რომ თითქოს ვაქცინა შეუძლია ჩვენი გენეტიკის, ანუ ბიოლოგიის შეცვლა, ხო, ანუ გენეტიკის შეცვლა, დნმ-ის შეცვლა, ხო, რაც არანაირად ამაზე ბევრჯერ გავსვა ხაზი, არანაირად არ შეესაბამება სიმართლეს, რომ მე მოგიწოდებთ, რომ შეიძლება აღარ გვაქვს ხო ამ ასაკში შეხება ბიოლოგიასთან და გენეტიკასთან დაუბრუნდით, გაიხსენეთ, ან ნებისმიერ ადამიანი, ვინც ამას ამბობს, ურჩიეთ, რომ წაიკითხოს ხო ამ გენეტიკის შესახებ და დარწმუნდება, რომ ასე არ არის ეს მექანიზმი მოწყობილი, ხო, ან ვაქცინა ვერ შეცვლის ჩვენ გენეტიკურ კოდს. We've been using vaccines for many decades now, since the 1940s and 1950s. To protect us against disease. And there's a reason that children are required to have certain vaccines before they go to school. Never in this history has that mutated our genes. I don't know why this particular vaccine is causing people to think differently. But, we are not going to become like the X-Men with superpowers or, horns or wings. It doesn't work that way. And so we really need to stop this particular rumor. კი ბატონო, ისევ იგივე მითთან დაკავშირებით ამატებს ქალბატონი ქეთლინი, რომ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ვაქცინაცია არ დაწყებულა COVID-ით, ხო? ანუ რამდენიმე ათეული წელია სისტემატიურად ხორციელდება ბავშვებს თავალდებულიც არის, ხო, ბევრ ქვეყანაში, რომ სკოლაში შესვლისთვის და არასდროს არ მომხდარა ისე, რომ რომელიმე ვაქცინას ჩვენი რაღაცა გენეტიკური მუტაცია გამოეწვია, ხო? ანუ და რატომ უნდა იყოს ეს თუნდაც ხო ესეთ ერთ-ერთი არგუმენტია, რომ რატომ მაინც ეს COVID ვაქცინა რატო შეძლებს ხო ამის გაკეთებას? თამთა,
ხშირად რაც მოგვისმენი არგუმენტი არის ის, რომ სწრაფად შეიქმნა და ასევე გრძელვადიანი გვერდითი მოვლენები არ არის თქვათ შესწავლილი. და შეკითხვას დავსვამს და Kathleen, so what we usually hear what the people say as the argument is that it was developed pretty fast and the long-term side effects has not been studied yet. So that's one of the concerns people have, as I know. It is the concern. Let me say this, that vaccines throughout history have not been able to do that. You know, what's different now from vaccines we've developed in the past is that we have social media, which passes information much more quickly. So in the past, when there was information, all of those vaccines were developed quickly. I mean, when something happens in our world, we develop a vaccine. They were not developed poorly. They were developed under very strict scientific protocols, but we always collect information over time, and not a single vaccine in history has altered genetics. კი ბატონო, ანუ წარსულში შეიძლება ვთქვათ, ну შეიძლება ამასთან შეიძლება სწრაფად არა, მაგრამ მაშინაც ესე იქნებოდა, ხო? ანუ ვაქცინები და უბრალოდ მაშინ არ იყო სოციალური მედია, ხო? შეიძლება ყოველთვის არსებობდა რაღაც კრიტიკა, ხო? ამასთან დაკავშირებით ეჭვება, მაგრამ არ იყო სოციალური მედია და არ იღებდა ასეთ მასშტაბს, ხო? ადამიანების ეჭვება ვაქცინასთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, რომ ვაქცინების ისტორიაში არც ერთ მათგანს ეს გენეტიკური მუტაცია არ გამოუყვება და მანამდე რაც ამბობდა შეიძლება ცოტა უტრირებულად, რომ არავის რაღაც არც სუპერძალა გაუჩნდება, არც რქები გამოვა და არც ფრთები გამოეზრდება, ხო? რომელიმე ვაქცინი და მათ შორის COVID ვაქცინი. და ეს COVID ვაქცინაც ხო არის შექმნილი ძალიან მკაცრი მეცნიერული კონტროლის და პროცედურების დაცვით. Let me also say that now we're talking about COVID-19 because we discovered this in 2019. We are beginning 2022, you know, very soon. So we have some good information and we have been collecting research data all through this process. So I have some new information to share, but what I can also tell you is that we have not found any evidence that this virus is harmful to people. Not any of it. The virus or vaccine? The vaccine, thank you. Thank you. It's the vaccine, my mistake. კი ბატონო, გარდა ამისა უნდა აღვნიშნოთ, რომ ესე იგი ფაქტიურად 2019 წელს დაიწყო, ხო? ჩვენთან 20-ში, მაგრამ 19 წელს, ხო, გაჩნდა ეს ვირუსი, ახლა 2000 ისე გადის, ხო? მეც მიჭირს დაჯერება. 2021 წელს მიუახლოვდით, ხო? რაღაცნაირად ესე სწრაფად გავიდა დრო, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს პერიოდიც, მთელი ეს პერიოდი, რაც ხადია ხდებოდა ინფორმაციის, მეცნიერები აგროვებდნენ ინფორმაციას, ხო? და არ გამოვლენილა არანაირი, ასე ვთქვათ, მტკიცებულება, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ეს ვაქცინა არის რამენერად ზიანისმომტანი ადამიანისთვის, ხო? ანუ I should clarify that because there is a very rare, very small chance of having a negative reaction. And it's so unfortunate that when we started the vaccine in Georgia, one of those rare incidents happened here. And I think that scared a lot of people. But I want to reassure you that across the world, those experiences do not happen very often. They are very exceedingly rare. კი ბატონო, აქ მინდა აღვნიშნო, რომ არსებობს ძალიან მცირე შანსი გართულებების, რომელიც შეიძლება ვაქცინაციას ახდენს და მე მგონი ჩვენ არ მეგულება საქართველოში არავინ არ იცის და გულთან ახლოს არ მიიტანა ეს ამბავი, რომ მაინც და მაინც მაშინ როცა დაიწყო ჩვენთან ვაქცინაციის პროცესი ერთ-ერთ ასეთ გართულებას იმსხვერპლა ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე და ამან ვფიქრობ, რომ და ალბათ ჩვენი მსმენელებიც დაგვეთანხმებიან, რომ ბევრი ადამიანი შეაშინა ამ გამოცდილებამ, თუმცა სტატისტიკურად რო ავიღოთ, ეს ხო რა თქმა უნდა ტრაგედიი მოჯახის და ქვეყნის, მე ასე ვიტყოდი, მაგრამ სტატისტიკურად რომ ავიღოთ, ასეთი გართულებები არის ძალიან მცირე. What's far more common is death in illness and long-term effects from COVID. And so if you compare a very small number of people who have a negative impact from the vaccine and the very huge number of people who are dying from this virus, I think
even simple math will just show you that you are far, far safer by getting the vaccine than by not getting it. კი ბატონო, სამაგიეროდ რაც უფრო გავრცელებულია და ხშირია, ეს არის ამ COVID-ით გამოწვეული გართულებები და მათ შორის გარდაცვალება, ხო? ანუ გარდაცვალების მაჩვენებელი. ან თუ კი შევადარებთ იმ ეფექტებს, იმ ნეგატიურ უარყოფით ეფექტებს, რაც ვაქცინაცია შეიძლება ახლდეს თან და თვითონ ამ დაავადებას, რა თქმა უნდა, დავინახავთ, რომ აშკარაა, რომ დაავადების შემთხვევაში გაცილებით მაღალია რისკი და სხვა გართულებები, ხო, მათ შორის სიცოცხლისთვის საშიში გართულებები, ვიდრე ის ნეგატიური ეფექტები, რომელიც ადამიანთა ძალიან მცირე პროცენტში შეიძლება ახლდეს ვაქცინაციას. აქაც ხო უნდა შევეცადოთ, რომ რაღაც ანუ შევხედოთ მაგალითად რიცხვებს, ხო, რაღაც ალბათობებს, ინფორმაციის სანდოობას, ვინ ავრცელებს ამ ინფორმაციას არიან ეს, ვინც მე ვთქვათ მეცნიერები, რომელიც ძალიან მკაცრ პროტოკოლს მიყვებიან მართლა თუ ვიღაცა, ვისაც რაღაცა ერთი კონკრეტული ადამიანის ვთქვათ რაღაც ისტორია მოისმინა და იმას გვიყვება, ხო? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაშიც ინფორმაციის გადამოწმება და წყარო ესე ვთქვათ ინფორმაციის ვინ არის, იმის მიხედვით მსჯელობა. I just made a comment about like checking the source and looking at numbers and analyzing the situation. This is really important nowadays. And it's something we have to keep reminding ourselves and our loved ones about. Our neighbors, anyone who gives information, to check the source. You know, I don't ask my dentist for advice about car repairs because that's not her area of expertise, right? So I don't go to Facebook for medical advice because I don't know where that source came from. I do know that it's more challenging if you can't access sites that are written in English. But even if you use just standard Google Translate, you can get enough information. There are enough people in Georgia who speak English. You can call Mac and we'll help you understand those facts. Many of the sources of data come from English-speaking countries where they are doing very rigorous research. So it's important to go back to that source and get help to understand it, even if you can't read that language. დიახ, ანუ ეთანხმება ხო, ქალბატონ ქეცნილი ისევ აგრძელებთ იმას, როგორ მნიშვნელოვანია ინფორმაციის სანდოობის გადამოწმება და საკუთარი მაგალითი მოყავს ხო, რომ მაგალითად მე ჩემს სტომატოლოგს არ ვეკითხები მანქანის შეკეთებასთან დაკავშირებით არ ვთხოვ რჩევებს, ხო, იმიტომ რომ ეს მისი ექსპერტიზის სფერო არ არის, ხო, არ არის მისი მას არ აქვს ამ სფეროში დიდი ალბათობით ცოდნა, ხო? ზუსტად ასევე უნდა შევახსენოთ ხოლმე ჩვენ თავს, რომ როცა გვჭირდება სამედიცინო ინფორმაცია, ხო დღეს კონკრეტულად COVID-თან დაკავშირებით საუბრობთ, ამისთვის სოციალური მედია არ არის მაინც კარგი წყარო, ხო, სანდო წყარო. და რაც შეეხება აი ვაქცინაციას, ხო, ანუ Google-ის საძიებო სისტემით, რა თქმა უნდა, უამრავი სტატის მოძებნა შეგვიძლია, თუმცა აქაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ვისი გამოქვეყნებულია ეს, ხო? ანუ ძალიან ხშირ როგორც წესი, ხო ვიცით, რომ მეცნიერული კვლევები ქვეყნება ძირითადად ინგლისურ ენაზე, იმიტომ რომ მოდის იმ ქვეყნებიდან, სადაც ეს კვლევები ტარდება ზუსტად და შეგიძლიათ, ანუ ან სთხოვოთ დახმარება, ხო, მათ ვინც იცის ინგლისური, თუნდაც ახლა მაკი დაასახელა, ხო, ნამდვილად შეგიძლიათ ჩვენც მოგმართოთ რაიმეს გადამოწმებისთვის და ან თუნდაც ეს Google Translate, ხო, ანუ Google-ის სათარგმნი სისტემა, რომელიც იდეალური არ არის, მაგრამ ამ სისტემითაც კი სანდო სტატის თარგმნა შეიძლება იმ დონეზე, რომ თავარი აზრი გამოვიტანოთ, ხო? ანუ მთელი ამ მოკლედ ნათქვამის იდეა და აზრი ის არის, რომ შევხედოთ წყაროებს, მაინც ვდავეყნობით მაინც და მაინც სოციალურ ქსელში, თქვა რაღაცა მეზობლის, მეგობრის ნათქვამს, ხო? რომელსაც შეიძლება არ ქონდეს ამ სფეროში ექსპერტული ცოდნა. So let's talk about one of the biggest areas of misinformation, and that has to do with fertility and pregnancy and COVID. Yeah. კი ბატონო და ახლა შემდეგი პუნქტი ხო, რასთან დაკავშირებითაც ხშირად ვრცელდება დეზინფორმაცია, ეხება რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, ხო, ქალის ორსულობას, ანუ COVID-ის მიმართებას, რეპროდუქციულ ვაქცინაციის უბრალოდ მიმართებას, ამ გავლენას რეპროდუქციულ ჯანმრთელობასა და ორსულობაზე. And there is some new research, good research that has recently come out on this. And we can even link, I think we can link these sites on our website, can't we?
Yes, we can. We can even provide some brief translations Super. for some of the articles. Super. Yeah. So I think it's important that we look at these really good websites like the World Health Organization and the Centers for Disease Control and Prevention, CDC for short, in the US. And that's part of where this new information is coming. კი ბატონო, და ზუსტად აი ამ თემასთან დაკავშირებით, აი არსებობს უახლესი, ანუ კვლევის მონაცემები, რომლებზეც ახლა ზუსტად ეს დავაზუსტეთ, რომლის გაზიარება შეგვიძლია და ვიცდებით ჩვენი ანუ მშობლისკივრის მაკის გუნდი ეცდება, რომ მცირე თარგმანით შემოგთავაზოთ, შეძლების დაგვარად და ეს სტატიები არის, რა თქმა უნდა, განთავსებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის და საერთაშორისო ორგანიზაციების ვებგვერდებზე, რომელიც ეხება ზუსტად ამ თემას. So I know a lot of people have been hesitant because they are pregnant or they want to get pregnant and they're worried that the vaccine may impact things. Well, the research shows actually that the vaccine is completely safe for people who are pregnant, who are breastfeeding, who want to get pregnant in the future. And in fact, it's safer for the baby. Either when you are pregnant or if you're planning to get pregnant, it's safer to have the vaccine and it's perfectly safe for the baby. კი ბატონო. და ეს კვლევის მონაცემები ხო, რომელიც ახსენა, მიუთითებს იმაზე, რომ ქალები, რომლებიც არიან ორსულოვან, ან გეგმავენ ორსულობას, ან არიან ლაქტაციის პერიოდში, აღმოჩნდა, რომ ვაქცინა მათთვის არის უსაფრთხო, მათთვის და ნაყოფისთვის, ხო, ან უკვე ჩვილისთვის თუ ლაქტაციის პერიოდზე საუბარი. Healthy mothers protect their babies. That's a very basic fact. Healthy mothers, safe from viruses, make the world safer, make the environment safer for their babies in the womb. ხო, იმიტომ რომ ამ დროს მშობლის ანუ ესეთი ბაზისური ფაქტია, ხო, არსებითი რომ დედა თუ არის ჯანმრთელი, ის ზრუნავს შვილის ჯანმრთელობაზე, ხო? და შესაბამისად, ანუ ვაქცინა არის ემსახურება მის ჯანმრთელობას. So the sooner you get a vaccine, the safer you're going to make the environment for your baby because you are creating a stronger internal system to get ready to be pregnant. In fact, doctors are saying now that if you want to become pregnant, you should get vaccinated as soon as possible. კი ბატონო, რაც უფრო ადრე ჩატარდება ეს ვაქცინაცია, მით უკეთესი, ანუ ხლ ქალებზე საუბრობს, ვინც თქვა იმზადებიან დედობისთვის, ამასთან დაკავშირებითაც არსებობს ესეთი რეკომენდაცია, რომ თუ გეგმავთ დაორსულებას, რაც შეიძლება მალე გაიკეთეთ აცრა. The researchers have been tracking pregnant women who have contracted COVID in the hospitals, and they found that 97% of all women of pregnant women who have COVID are not vaccinated. 97%. That's almost everybody. კი ბატონო, აქ გვთავაზობთ ეს სტატისტიკურ მონაცემებს, რომ იმ ფეხმძიმე ქალების, რომლებსაც ფეხმძიმების პერიოდში დაემართათ COVID-ი და მათი 97% არ იყო ვაქცინირებული. ანუ თითქმის არ არის, ხო, ესე გამოდის. It means that women who have the vaccine and who are pregnant, even if they contract COVID, they get a much milder case and they do not need medical help. It's kind of an overwhelming statistic. Yeah. Even so those 97% came from women who were admitted to hospitals, right? Yeah. So yes, 97% of all of them. კი ბატონო, ხო, ანუ ეს 97% იყო იმ ქალების, რომელთა ჰოსპიტალიზირებაც მოხდა, ხო, ორსულობის პერიოდში და აქედან ვიცით, რომ 97% არ იყო აცრილი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ აცრილ ფეხმძიმეს დაემართება COVID-ი, არ მიდის ეს ისეთ გართულებამდე, რომ მოხდეს მისი ჰოსპიტალიზება. Here's the other part of that research. It shows that women who are pregnant who contract COVID because they have not been vaccinated put their child at much greater risk for birth defects and long-term problems, including there is research that shows that there are more stillbirths, that children are not being born because the mothers are not vaccinated. კი
კი ბატონო. და იმ ქალებს რაც შეეხებათ, ხო, რომლებიც ფეხმძიმების პერიოდში COVID-ით ინფიცირდნენ, მათთან დაკავშირებითაც არის უკვე დაგროვდა გარკვეული მონაცემები, რომ სტატისტიკურად უფრო მაღალია გარკვეული დეფექტებით და დაბადების მაჩვენებელი, ასევე სხვა გართულებები და მათ შორის შეწყვეტა ორსულობის და ნაადრევი მშობიარება. So if you have questions, I encourage you to reach out and ask them. And again, we will share the research sources so that you can look at this information and understand for yourself. I always say, check the sources and use common sense. If something sounds like a crazy story that you're hearing, like, what did I hear recently? If you drink cider vinegar, you will not get the vaccine. And I just think, use your common sense. There is nothing about vinegar that will make you not get sick. Here in the United States, people were taking medication for horses because there was a belief that that would make them better. Use your head, you are smart people. Check the sources and look for other people to confirm that information. თქვა შეგიძლიათ მოგწეროთო და მანამდე მინდა გითხრათ რომ კიდევ ერთხელ უსვავს ხას აი ამ სანდო წყაროების ყურადღების მიქცევას იმაზე თუ როცა რაიმე ინფორმაციას ვეცნობით რომ რა არის წყარო და არის თუ არა ეს სანდო წყარო გამოიყენოთ მოგვიტყოდებს რომ გამოიყენოთ საღი აზრი ამ პროცესში მსჯელობის პროცესში თუ რაიმე გესმით რომელიც ისეთია ძალიან პრაქტიკული ხო რაღაცა არარეალური ხო ესეთი ისტორია ყოველთვის ეჭვს უნდა აჩენდეს ხო აი მაგალითად თავის მაგალითები მოყავს ხო ანუ რა მოусმენია რომ მაგალითად ძმრის დალევა შეიძლება შვეოდოს COVID ხო ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამის ნაცნობების მაგალითი მოყავს რომ სვავდნენ ადამიანის ნაწილი ცხენის მედიკამენტებს იღებდა ხო და ასეთი ისტორიები ხო ასეთი მოწოდებები არ შეიძლება რომ იყოს რეალისტური ამიტომ მოგიწევთ კიდევ ერთხელ ხო სანდო რეალისტური და ამიტომ აუცილებლად დააკვირდით იმ წყაროებსა და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ რომ ჩვენი გუნდი ეცდება ინგლისურ ენაზე ცხადით თავისთავად ამის გამოქვეყნებას და იქნებ ნაწილი თარგმნოთ კიდეც ხო ანუ ყველა ის მითი და მისი შესაბამისი არგუმენტი რაც ქალბატონმა ქეთლმა გააჟღერა რა თქმა უნდა ეყრდნობა კონკრეტულ წყაროს და ამ წყაროებს ჩვენი პლატფორმის საშუალებით აუცილებლად გაგიზიარებთ ხშირ არის ხა ისეთ შემთხვევებში ხშირად ვერ ვიტყვით რომ აი რაღაც ადამიანს გაცნობიერებული აქვს კარგად ყველა რაღაც წყარო სანდო არის გარშემო ყველა იცრა და არავის არაფერი სირთულე არ ქონია მაგრამ მაინც რაღაცნაირი გარკვეული ფობია აქვს ამ ვაქცინის ხო ან კიდე ხა მნიშვნელოვანი ალბათ იმაზეც ყურადღების გამახვილება რომ ჩვენ ბავშვებს ბისკენაც რო გადავიხაროთ ბავშვებს იმის გამო რომ ესეთი არა წინასწარ განსაზღვრული გარემო აქვს სკოლაში ხშირად ეცვლებათ სიტუაცია და თქვა აქვთ იმის შიშიც რომ თქვა ვიღაცა მათ გარშემო ცოტა გახდეს ანუ ემოციურად ესე თქვა ეს სიტუაცია ბევრ ჩვენგანზე სხვადასხვა კუთხით აახდენს გავლენას და ამ საკითხზეც რო ვისაუბროთ მე მგონი ეს იქნება ხო მნიშვნელოვანი და საინტერესო. Kathleen, I just wanted to mention that there are some people that who know all the check the sources, they trust the people around them, but they still have the phobia to get vaccine. And we also somehow need to address the children because they may have the fear that somebody around them will get sick or die, and this constant changes. And we also need to think about the emotional health of the children around us. So if absolutely. So let me first talk about phobias. Because I've talked about this in earlier sessions, a phobia is an irrational fear of something that causes us to feel dread or panic when you think about it or experience this item. კი ბატონო, ანუ დავიწყოთ ფობიებით საუბარი, ანუ ფობია ეს არის ირაციონალური შიში ამა თუ იმ ობიექტის მიმართ, რომელიც ესეთ გაზვიადებული, გაძლიერებული შიში. Just because a phobia is not rational doesn't mean it's not real. It is, in fact, the person knows that their reaction is much greater than the experience, but they have a very hard time getting over that emotional reaction to it. კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, ირაციონალურია, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არ არსებობს და არ არის რეალური, ხო, ინდივიდისთვის. ანუ მაშინაც კი, როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ მისი შიში არის
გადაჭარბებული, გაზვიადებული, მას უბრალოდ უჭირს რაიმე მოუხერხოს თავის ემოციურ რეაქციებს ამ ობიექტთან შეხებისას. And you know, the truth is, none of us want to be jabbed with a needle. That's not a pleasant experience. But I have a couple of tips that you can try, a couple of suggestions you can try to get through this so that you do the important thing to get vaccinated. კი ბატონო, და აქვე ხო, ნუ ერთ-ერთი ფობია შეიძლება იყოს ამ ინექციის, ხო, ნემსის გაკეთების ფობიას და ცხადია ხა და ვაღიაროთ, რომ არავისთვის არ არის სასიამოვნო პროცედურა, ხო, ანუ ნემსის ჩხვლეტა, მაგრამ მე მინდა გაგიზიაროთ რამდენიმე რეკომენდაცია, რომელიც დაგეხმარებათ აი ამ პროცედურის გადალახვაში. If you're very nervous about getting that vaccine, bring a friend with you. Bring someone to hold your hand. I have done this for other people. And I'll tell them to squeeze my hand as hard as they need to while they get that jab. The jab itself only takes, you know, a few seconds. It's all of the thought that goes into that process that makes a person uncomfortable. ერთ-ერთი ასეთი რჩევა არის, რომელიმე ახლო მეგობრის ან ახლობელი ადამიანის თან წაყვანა, ხო, ამ ათრაზე მე პირად ეს როლი შემისრულებია ბევრჯერ ცხოვრებაშია და ადამიანს ვეუბნები, რომ აი ამ ნემსხის ჩხვლეტისას, რომელიც ვისაც გააკეთებული გვაქვს ვაქცინა, ნამდვილად შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ რამდენიმე წამი გრძელდება, სულ ეს არის, ანუ მთავარი აი აქ ის ფიქრები, ხო, რომელიც ადამიანს აწუხებს და რაზეც ღელავს და ანუ თუ კი ეს მეგობარი გეყოლება თან, შეგიძლიათ მეც როგორც შემისრულებია, ხო, ანუ ეს როლია და მithქვამს მეგობრისთვის, რომ ხელი მომიჭირე, როგორც გინდა, ხო? და ამ ხელის მოჭერით შეიძლება რომ დავეხმაროთ ადამიანს, რომ გადალახოს ეს თავისი შფოთვა. Another thing you can do is use relaxation techniques. And again, we've talked about this before, but just doing deep breathing, visualizing yourself somewhere on a warm sandy beach, you know, resting in Batumi, so that you're not thinking about the situation itself. მეორე ეს არის ეგრეთ წოდებული რელაქსაციის ტექნიკები, რომ ამ ტექნიკებზე ჩვენ გვქონდა წინა ჩართვების დროს საუბარი, სადაც დეტალურად განვიხილავთ მათ. შეიძლება იყოს სუნთქვის ტექნიკა, შეიძლება იყოს რაიმე პოზიტიური წარმოდგენა, ხო, ანუ პოზიტიური ადგილის წარმოსახვა, როცა წარმოვიდგენთ, რომ თქვათ არის თანაპიროზე ან ბათუმში, ხო? იმყოფებით რაღაც სასიამოვნო ადგილს. Yeah, I'm sorry. It helps if you avoid stimulants like caffeine or nicotine, because those can increase anxiety in a person. That's how they're developed. On the other hand, if you are a smoker and you really need a cigarette to get you through that experience, do what you need to do. შემდეგ რეკომენდაცია უკავშირდება იმას, რომ თავი ავარიდოთ სტიმულანტების მიღებას, ესეთი გავრცელებული სტიმულანტები, კოფეინი და ნიკოტინი, თუმცა ადამიანების გარკვეულ კატეგორიას შეიძლება ის თამბაქოს მოწევა, ხო, ეს ნიკოტინი ჭირდება იმისთვის, რომ გადალახოს. ნუ ასეთ შემთხვევაში ეს მისაღებია, მაგრამ ზოგადად სტიმულანტებმა შეიძლება გააძლიერონ შფოთვა. Also bring something to distract you. I mean, this is phobias are problematic, but as an adult, we can actually even show our children how to deal with these difficult situations. So bring a book, listen to music, use your phone and play a game on it. And again, just keep your mind busy so you're not focused on what's happening. შემდეგი რეკომენდაცია არის ისეთი რამის თან წაღება ამ აცრაზე, აცრის პროცედურაზე, რომელიც დაგეხმარებათ, რომ ყურადღება გადაიტანოთ სხვა რაიმე სასიამოვნოზე და არ იფიქროთ ძალიანად აი ამ ჩხვლეტაზე, ხო? ანუ ეს შეიძლება იყოს წიგნი, ან ტელეფონები, მე მგონი უმეტესობა სულ თან დაგვაქვს, ხო? ანუ თამაში ტელეფონში, ან მუსიკის მოსმენა და ასე შემდეგ. I would also say just talk to yourself. In psychology, we call this self-talk. So remind yourself of why you're doing it and that you love your family so much that you're willing to put up with 5 minutes of discomfort. And I say this to any woman who has given birth to a child, that having a needle jab is far easier and faster than giving birth. So if you want to keep your children safe and protect that big investment, be brave for 5 minutes.
შემდეგი რეკომენდაცია უკავშირდება საკუთარ თავთან საუბარს, ხო, ესე თვით საუბარი, ან საკუთარ თავთან საუბარი, ეს ასე უწოდებთ ხოლმე არსებობს ესეთი რამ ფსიქოლოგიაში, როცა ჩვენ როგორც სხვა ადამიანი შეიძლება მოგვისმინოს, ესე მოუწოდებთ, ხო, რაღაც გარკვეული ნაბიჯებისკენ საკუთარ თავს. მაგალითად, შეახსენეთ თქვენ თავს, რომ რატომ აკეთებთ ამას, ხო, იმიტომ რომ ზრუნავთ, გიყვართ თქვენი ოჯახი, ახლობლები, ზრუნავთ მათ ჯანმრთელობაზე და უსაფრთხოებაზე და იმ ქალბატონებს, რომლებსაც ჰქონდათ ეს მშობიარობის გამოცდილება, მე ხშირად ვეუბნებიო, რომ ეს 5 წუთიანი, 5 წუთიც არ არის, ხო, ნამდვილად წამებს ელაპარაკი, ეს შხლეტა არაფერი არ არის, ხო, იმასთან შედარებით, მშობიარობასთან შედარებით. მოკლედ ეს თვით საუბარი, ხო, საკუთარი თავისთვის იმის შეხსენება, რომ რატო ვაკეთებ, ხო, ამას. და რო გვიღირს აი ეს რამდენიმე წუთის გადალახვა ჩვენი და ჩვენი ახლობლების უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის. So there are just two other points I really want to make about this topic. The first one has to do with what we call behavioral change and promoting behavioral change in our communities. And this is a very powerful way that we can influence change. So maybe you're vaccinated, but other people in your family are not. And that continues to place you and your child at risk. So one of the things that you do is you set up rules that you might say, for our protection, for the protection of my child who has an immune problem, we will only meet unvaccinated people out in public spaces. კი ბატონო, გარდა ამისა არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება თქვენ პირადად ვაქცინირებული ხართ, მაგრამ თქვათ ოჯახის სხვა წევრები, სხვა ადამიანები არა და რაც ნიშნავს იმას, რომ მაინც იმყოფებით რისკის ქვეშ, ხო, თქვენ და ბავშვი იმყოფება დაინფიცირების რისკის ქვეშ. ასეთ შემთხვევაში მოგიწოდებთ, რომ გარკვეული წესები შეიმუშაოთ, ხო, მაგალითად შესთავაზოთ, რომ თუ ანუ არავაქცინირებულ ადამიანებთან შეხვედრა შევძლებთ მხოლოდ გარე ღია სივრცეში. I think we need to change the conversation because there's a lot of talk about freedom of choice. And the reality is in the middle of a pandemic that is not going away because of freedom of choice. We're talking about public safety. And when public safety is an issue, individual freedoms take a back seat. They have less priority than the public safety. კი ბატონო და აქვე შემდეგი საკითხი არის ის რომ ჩვენ საუბრობთ ხო ანუ თავის არჩევანის თავისუფლებაზე თუმცა როდესაც მსოფლიო პანდემია ასეთ შემთხვევაში უნდა გვახსოვდეს რომ აი ეს ინდივიდუალური ადამიანების უფლებები მაინც მეორე პლანზე გადადის და პირველ პლანზე წამოიწევს თვითონ აი საზოგადოების უსაფრთხოება ხო ამიტომ თან მithumetes რომ დავამატოთ განსაკუთრებით ისეთი ადამიანებს, ვისაც ვერ იცრება, ხო? მაგალითად ბავშვები ჯერჯერობით ვერ იცრებიან და არ შემიძლია არ გავაჟღერო, რომ სტატია წავიკითხე ერთ-ერთი ბავშვთა სამწყობლოში, სადაც იუწვდნენ კოვიდიანი ბავშვები, ყველა შემთხვევა იყო, რომ გადადო მშობელმა. ანუ თვითონ ესე განცხადება იყო და შესაბამისად, ანუ იმაზეც უნდა ვიფიქროთ, რომ ვინც ვერ ახერხებს რომ აიცრას, ანუ ისინიც დავიცვათ, ასე ვთქვათ, ხო, გავგრძელოთ. Yes, and especially to protect those who cannot be vaccinated at this moment, especially children. Especially children, and that does really bring me to my final point, and that's about the psychological impact of vaccines on our children. Kids learn from the world around them and what they see and what they hear. And kids are like sponges. Children watch everything and absorb all of that information into their bodies. So what you are saying and doing is always going to be reflected in your children. კი ბატონო, და ეს ბავშვები ახსენა ნინომ და ამით მივედი ბოლოს საკითხამდე, რომ ისე განხილვაც მინდა, ანუ ქალბატონი ქეთლინი ბავშვებს ატარებს ეს ღრუბელს, ხო, რომელიც ისრუტავს, იწოვს ყველა მის გარშემო არსებულ რეალობას, ხო, ანუ ყველაფერი, რასაც დასრული ადამიანები აკეთებენ, ამბობენ, ეს არეკლას პოვებს ბავშვებში. When you don't set limits on contact with people who are unvaccinated, when you choose to not be vaccinated for your own reasons that are not health related, you are sending a message to your child
about their priority. And what you're saying to your child, whether you mean to or not, is that their needs are not as important as the needs of other people. Think about that. და ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ პირად არიცრებით ან აუცილ ადამიანებთან არ აწესებთ, ხო, ამ ურთიერთობის წესებს, რომელსაც აღნიშნეთ, ხო? ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს შეტყობინება, რაც ბავშვამდე მიდის, არის ის, რომ მისი საჭიროებები არ არის პრიორიტეტული. So not only are you placing them at physical risk, you're placing them at psychological risk. And I choose to believe that you love your children so much that you will do anything to protect them. I want to believe that. კი ბატონო. და ანუ ასეთ შემთხვევაში მარტო ფიზიკური რისკების წინაშე კი არ ვაყენებთ ბავშვებს, რომ თქვათ მათ იმიტომ რომ ვიცით რომ ჯერჯერობით არ არიან აცრილები, ხო? ანუ არამედ ფსიქოლოგიური და მე კიდევ მინდა მჯეროდესო, ნამდვილად მინდა რომ მჯეროდეს, რომ თქვენ იმდენად გიყვართ თქვენი შვილები, რომ მათ ასაცავად ყველაფერს გააკეთებთ. Parenting is hard work. It's not easy. And it requires you to be strong and brave. So I encourage you to continue to do that. I also encourage you to talk to your child about his fears about the vaccine and to work together to set a safety plan. კი ბატონო, მშობლობა ზოგადად ძალიან რთულია, მოითხოვს სიძლიერის და გამბედაობის გამოვლენას და მოგიწოდებს რომ ასეც გააგრძელოთ, განაგრძელოთ და ასევე გირჩევთ რომ თვითონ ბავშვთანაც გქონდეთ ამ თემაზე საუბარი, ხო? ანუ მის შიშებთან, ფიქრებთან, ანუ რაც მას შეიძლება გქონდეს ამ ვაქცინაციასთან დაკავშირებით. By safety plan, I mean, how do you get out of situations where the vaccine, you're not protected from the vaccine? That's really important. და მათ შორის უსაფრთხოების გეგმასთან დაკავშირებით. ხო, უსაფრთხოების გეგმასთან დაკავშირებით, უსაფრთხოების გეგმაში გულისხმობს იმას, რომ რა უნდა მოიმოქმედო, ხო, ამა თუ იმ სიტუაციაში. So the reality of the situation is this. COVID is not going away. We've missed our opportunity for this to be gone. So this virus, like others, is going to continue to mutate and change, and it will be with us for a very long time. And so not only do we need an initial vaccine, we're likely going to need more in the future. So it's going to be a part of our lives. And the sooner we get on board with that, the safer we're going to be. და ასევე აღსანიშნავეს რეალობას თვალი გაუსწოროთ, ხო? ანუ ის შანსი, რომ COVID-ი გამქრალი იყო, ჩვენ გავუშვით, ხო? ანუ COVID-ი არის უკვე ისეთი გავრცელებული, რომ ის განაგრძობს არსებობას, მუტაციას და კიდევ დიდი ხანი დარჩება ჩვენთან, ამიტომ ეს ვაქცინაცია, რომელიც ვთქვათ, ეს ერთჯერადად გავიკეთეთ, როგორც ეს დიდი ალბათობით არ იქნება საკმარისი და მომავალში მოგვიწევს. გაგრძელება და ამიტომ რაც უფრო მალე გავუსწორებთ ამ რეალობას თვალს, მით უფრო მეტი შანსია, რომ გავაგრძელოთ უსაფრთხოდ ცხოვრება. So the way we get on board with this is we get ourselves vaccinated. We vaccinate the people around us. We limit our contact with people who are not vaccinated, even when it's hard. And we continue to spread correct information and to stop the spread of misinformation. კი ბატონო, და ამ რეალობისთვის თვალის გასწორებაში გულისხმობ პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ ვაქცინირებული, ჩვენს ირგვლივ მოუწოდოთ ადამიანებს, რომ ჩვენმა ახლობლებმა გაიკეთონ აიცრან და ასევე შევზღუდოთ, დავაწესოთ გარკვეული შეზღუდვები იმ ადამიანებთან, აუცილ ადამიანებთან კონტაქტის თვალსაზრისით და გავავრცელოთ რაც შეიძლება, გავავრცელოთ სწორი ინფორმაცია, ხო? და არა ის მცდარი და დეზინფორმაცია, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენი ქართვის დასაწყისში. კეთლინმა აღნიშნა, რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ესე ვთქვათ, მშობლები ბავშვებზე დიდ ასახავს პოვებს, რომ ვთქვათ, იგივე ქცევებს იმეორებენ, რომ მაგალითად ჩვენ თუ აჩვენებთ, რომ ჩვენი საქციელი სხვას ვიცავთ, ბავშვები სწავლობენ, რომ ისე უნდა მოიქცნენ, რომ თქვათ სხვა საფრთხე არ შეუქმნან და სხვის ინტერესებიც ესე ვთქვათ გაითვალისწინონ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვასწავლოთ ბავშვებს თავის დაცვის გზები, ხო? ვთქვათ, ან თუნდაც ვირუსისგან როგორ დაიცვან, იმიტომ რომ თვითონ არ არიან აცრილები და ვილაპარაკოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ შფოთვის დონეს ესე ვთქვათ გარკვეულწილად შეუმცირებს. და ყურადღება რო გავამახვილებთ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე, რამე დამატებით რეკომენდაცია თუ გქონდა ამ კუთხით. Kathleen, I just mentioned that you talk about how children are modeling
questioning their parents' behavior, that they need to like if the parents are protecting others, they also learn to protect others, and to like because of the children having a lot of anxiety these days, so like talking with them helps them to relax and calm down. And if you have any special additional recommendations for children with special needs, like if the parents need to do something else. You just really need to be especially careful about children who have respiratory problems or immune system problems. Those are the children that are at extreme risk. And I think the trick is to help children understand that if they have a disability, that it's okay to talk about the fact that they have extra needs, and they might need to explain that to a classmate or to their teacher. Just remind them that they are at extra risk and they need extra protection. They don't need to apologize for it. There's nothing to be sorry about. It's just simply a difference, and other people need to be aware of that. კი ბატონო, ანუ განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან ბავშვები, რომლებსაც აქვთ გარკვეული რესპირატორული დაავადებები ან იმუნურ სისტემასთან დაკავშირებული დაავადებები და ასეთ შემთხვევაში ბავშვებს უნდა პირველ რიგში ბავშვებს დავარწმუნოთ იმაში, რომ მისაღებია, რომ შეიძლება მათ ჰქონდეთ დამატებითი საჭიროებები, ხო, ამ თვალსაზრისით და ითხოვონ დახმარებაზე იყო, ხო, ნინო ლაპარაკი პატარა ტექნიკური ხარვეზი მქონდა, ანუ მასწავლებლებს. კი ბატონო, აუცნან მაგალითად თავის კლასელებს, რომ მათ დამატებით საჭიროება აქვს, მაგალითად უხელათ იყვნენ, ხო? კი ბატონო, სექსუალური. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი შეიძლება ჰქონდეს, ხო, დამატებით სამედიცინო საჭიროებები და მნიშვნელოვანია მათთვისაც, რომ იცოდნენ ამის შესახებ, გაითვალისწინონ და რაღაც ხვებსაც ესაუბრონ ამის შესახებ. დიახ. ნელა მე მგონი მივდივართ ბოლოსკენ და ქეთლინებს თქვა, ისევ შეკითხვები თუ გაქვთ, ასე ვთქვათ, ვინც გიყურებთ, აუცილებლად მოგწერეთ. შეიძლება რამე ინფორმაციის დაზუსტება გნებავთ და გკითხეთ, ასე ვთქვათ, და ქეთლინსაც ვთხოვ, რომ თუ ვთქვათ, რამე ისეთი არის, რა ისე დამატებაც უნდა დღევანდელი შეხვედრასთან დაკავშირებით გაგვიზიაროს. ხო, Kathleen, we are going to the end and pretty close to the end, and if you have any additional recommendations or information you would like to share with us, please. My only recommendation here is to be brave, to work with your own fears, to work to talk to people who are sharing misinformation. And sometimes there are people we love and we don't want to hurt their feelings, but it's really important that we have these uncomfortable conversations, because it's only by having these conversations that we're going to actually start to make changes in our society. And I don't know about you, but I am so ready to move on. კი ბატონო, ესეთი ბოლო რეკომენდაცია მოწოდება ესეთი იქნებოდაო ჩემი მხრიდან, რომ იყავით უფრო მამაცები, ხო? ანუ რომ გააკეთოთ ის რაც საჭიროა უსაფრთხოებისთვის და თქვათ ჩვენს გარშ დაუპირისპირდეთ აი ამ ცრუ ინფორმაციას, ხო? მწვავე ინფორმაციას არ ვრცელდება. ზოგჯერ ეს მწვავე ინფორმაცია ვრცელდება სამწუხაროდ ჩვენი ახლობელი ადამიანებისგან და ძალიან რთულია, ხო, მათთან აი დაპირისპირება, ხო, რაღაც პოლემიკას შესვლა, მაგრამ აუცილებელია, ხო, ანუ ამის გაკეთება, იმიტომ რომ მე პირადად უკვე აბსოლუტურად მზად ვარ იმისთვის, რომ გავაგრძელო, ხო, შეიძლება დაუბრუნდეთ იმ რაღაცა ჩვეულ ცხოვრებას, ხო, როდესაც ეს პანდემია უნდა დავასრულოთ ყველამ ერთად, ხო? კი ბატონო, ნამდვილად. მე, რა ვიცი, დასასრულისკენ ეს მოგიწოდებდით, რომ თუ თქვათ არ ხართ აცრილი და ფიქრობთ აიც რაც თუ არა და არ გაქვთ ესეთი რაღაც პანიკური შიში აცრის და მაინც ეძებთ ეს ვთქვათ არგუმენტებს, რომ დარწმუნდეთ თუ არ დარწმუნდეთ, აუცილებლად უყურებთ ამ ლაივს, იმიტომ რომ ქეთლინი ძალიან დეტალურად საუბრობდა ყველა იმ ფაქტორზე და მიზეზზე, რის გამოც არ ვიცრებით და რის გამოც რასაც აქვს თავისი ვთქვათ წარმომავლობა, რატო ხდება ესე, როგორ ხდება და როგორ შეიძლება შეგვეცვალოს ეს აზრები. ამიტომ რა ვიცი, მე გირჩევდით, რომ თუ არ ხართ აცრილი, უყუროთ ამას და ასევე გავითვალისწინოთ ისიც, რომ ხშირად ამის გამო ჩვენ საზოგადოებაში განსაკუთრებით დაიჩაგრენ ბავშვები, ხო? იმიტომ რომ ხშირად იკეტება სკოლები, ბაღები და რაღაცნაირად გვინდა რომ ყველას ხელი შევუწყოთ ბავშვებსაც, რომ დაუბრუნდნენ თავის ნორმალურ, ესე ვთქვათ, ცხოვრებას და ნაკლები სტრესი ჰქონდეთ და აღარ იყვნენ, ესე ვთქვათ, ქრონიკული სტრესის და შფოთვის ქვეშ.
დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებდით. დიდი მადლობა კეთლინს, რომ არ ვიცი ღამის რომელი საათი არის ამერიკაში ხა და ჩაგვერთო იქიდან და დიდი მადლობა ჩვენ თარჯიმნებს დღევანდელი დღისთვის. მადლობა. Thank you. მადლობა. Going in the middle of the night.